ვიწყებ გადაცემას ძიმე კაცთან. ჩვენ სტუმარია დღეს შოუმენი და მსახიობი ვანი ყოთარხნიშვილი. როგორ ახალ? არა, მიშავს, მოგესალმები და დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობა მოსვლისთვის. ვინ არის დღეს საქართველოში ყველაზე ნიჭიერი? ო, რა ვიცი, გააჩნია რა კუთხით. საერთოდ ქართველები ნიჭიერები ვართ, ესეთი გავრცელებული თემა არსებობს, მაგრამ რაღაცა ზოგი ნაკლი გვაქვს, რომ ზარმაცები ვართ, ზოგი რაღაცა შეიძლება ბოლომდე არ მივიყვანოთ საქმე. ნებისმიერ სფეროში, არა კონკრეტულად ყველაფერში. მაგრამ ზოგადად ბევრი რამის შესაძლებლობები გვაქვს ძირში. თავარია ეს რომ გავზარდოთ, ესე კონკრეტულად ვინ არის ყველაზე ნიჭიერი, არ ვიცი, ან ბევრი ნიჭიერი ყოს. ქართულ პოლიტიკას და ქართულ პოლიტიკოსებს რას შეადარებდი? რა შევადარებ? არ ვიცი, ეგეთი შედარება ცოტა გამიჭirdება რამეს, რომ შევადარო პოლიტიკა ცოტა რთული სფეროა ჩემთვის და აი კონკრეტულად ქართული. ქართული მითუმეტეს. რას გაგონებს? ახალ სახელმწიფოს. ახალგაზრდას. რატომ იშმუშნებიან ქართველები სიტყვა სექსის გაგონებაზე? არ ევასებათ? არა, როგორ არ პირიქით, მე მგონი ძალიანაც ევასებათ. უბრალოდ რაღაცა შემორჩენილია. დღესდღეობით როგორ ხდება, ვერ გეტყვით, იმდენად რთულად არ ამგონია, რომ იყოს სექსის პრობლემა საქართველოში. როგორც ადრე იყო, მაგრამ რაღაცა გამოყოლილი გვაქვს, რომ ცოტა ჭირდა შეიძლება და რაღაცა გასულიყო პერიოდი და ძალიან გდომებოდა და ყველაფერი საშუალება ქონოდა და მაგრამ ვერ ქონოდა სექსი. და ეს ჩარჩენილი პრობლემა გვაქვს, ეტყობა ტვინში და მაგიტო არის დღემდე რაღაცა ცოტა შეგოჭილობთ, რომ ესე პრობლემა მე მგონი აღარ არის. ხლიკი სისხლი თუ წაგისრია სათვალეზე? სათვალეზე ტიტული გამოჩენია. არა, ხლიკები მეცოდებოდნენ, თორე მიფიქრია მაგასე ბავშვებში. სათვალე მიშოვია ხლიკის, მაგრამ ვერ მომიჭრია კუდი. სარკე დაგიმაგრებია ფეხზე? არა, სარკე არა. მაგრამ მიფიქრია, ყველაფერზე მიფიქრია სკოლის და უფრო პატარა ასაკშიც, რომ ესეთ ფეხსაცმელები იყო ხოლმე მაშინ პატინკები, როდესაც რაღაც რკინისის ქონდა ცხვირზე, სად ფაქტიურად სარკე იყო, ეგეთი რომ ქონოდა. სარკე მერიდებოდა, მორიდებული ბავშვი იყავი და რომ დავენახე ვინმე შემცხვებოდა. ბავშვობაში ვისთან სექსზე ოცნებობდი? იცი რა არის, ბავშვობაში უფრო ჩემთვის წარმოდგენილ ადამიანებს, გამოგონილნი ადამიანები მყავდა ხოლმე, ვისთანაც მქონდა ასე თქვა წარმოსახვითი სექსი. ვიდრე რაღაც კონკრეტულ ადამიანებს, იმიტომ რომ მაშინდელი ხა მე რო პატარა ვიყავი, არასდროს ამყოლია დაუშვათ ვინმე ან მომღერალი ან მსახიობი, ვისთანაც მე ეგეთი ის მქონოდა. ან იმდენად არარეალური იყო ჩემთვის დაუშვათ მსახიობი. უფრო რეალური იყო ჩემ ოცნებაში მოგონილი ქალი დაუშვათ. ეხა რაზე ოცნებობ? აუ, ეხა რა ვიცი, ბევრ რამეზე ოცნებობ. ბევრ რამეზე რა უფრო ოცნებობ, რომ რაც შეიძლება მეტი და მეტი რაღაცები მოვასწრო ცხოვრებაში. ჩემი საქმეთან, ჩემი პირადი გაზრდითან, ანუ როგორ კონკრეტულად ახლა მანქანა მყავდეს ეგეთ რაღაცებზე არ ვოცნებო. ბევრი რამე მინდა, ბევრი შესაძლებლობა მინდა რომ მქონდეს ჩემ სფეროში. არასოდეს გინანია რომ საქართველოში დაიბადე? არა. არა. ეს შეიძლება რაღაც მომენტში ოდესმე დამეშვას, რომ აუ ნეტა სხვაგან დაუბადებულიყო, მაგრამ არა, რაც ხდება ყოველთვის ის უნდა მოხდეს და დავამატებ, არ ვიცი კითხვაში ეგ შედის თუ არა, მაგრამ არასდროს არ მიფიქრია და არ მინატრია, რომ ნეტა თავიდან დაიწყო რამე. თავის ყველა შეცდომიან, ცუდიან, კარგიანად ვირჩევნია, როგორც გამოვიარე და არაფრის თავიდან დაწყება. ეკლესიაში დადი ხარ? არა, დავდიოდი, მაგრამ ეხლა რატომღაც არ ვიცი, ვერ გეტყვით. რელიგია რა არის? რელიგია? რელიგია ძალიან საჭირო რამეა, მე მგონი. რელიგია შეიძლება საფუძვლად, ეს შენზე არის პირადად დამოკიდებული, მორწმუნე ხარ ან არ ხარ მორწმუნე ან შეეჭვებული ხარ. მაგრამ ძირითადად არის რა ძალა, რომელიც ადამიანს აკონტროლებს, რომ არ დაუშვას შეცდომა ან ნაკლები შეცდომა დაუშვას და არ წავიდეს უსაზღრო იმაში, ანუ რაღაცა ბალანსისთვის არის. ამას ან ვისაც ჯერა ღმერთი აკონტროლებს, ან ვისაც არ ჯერა ადამიანი აკონტროლებს. ნაბახუსევზე როგორ გამოდიხარ? უფ, ხო შენად. ნაბახუსეობა მიყვარს ძალიან, ანუ ეს პირდაპირ პახმელია. ახმელია ძალიან მიყვარს, ცოტა გაგიკვირდებათ, მაგრამ თან ეს ამაკ დამოღამებული მაქვს, როგორ უნდა შეინარჩუნე ეს მდგომარეობა. აი, დილით იღვიძებ მაგალითად და ხარ ჯერ კიდე მთვრალი რო ხარ. მაგ დროს არის ძალიან გახსნილი ტვინი.
აი რა თუ გქონიათ ეგ მდგომარე, აი რეპეტიცია შეიძლება გაიარო ყველაფერი, აი რაღაცნაირად ხოძზე ხარ ასე ვთქვა. რაღაც გეგონება რაღაც ძლიერი ნარკოტიკი გაგნიღებული ისეთ მდგომარეობაში ხარ და მე რაღაც შუა დღისკენ უკვე მიდის მოწამვლისკენ გადასვლა და ამისთვის საჭიროა ერთი რეცეპტს გასწავლით, ერთი პატარა ჩეკუშკა კონიაკი და ხლუპებით უნდა სვა რომ ის ბალანსი შეინარჩუნო და ეს შრომი თუ უნარიანი ხარ ბოლომდე, დღის ბოლომდე. მარიხუანას ეწევი? ვერ დავმალავ რომ არ მომიწევია, მაგრამ ეხა შედარებით ვცდილობ რომ არ შეიძლება რატოა ესე აკრძალული მკაცრად. მარიხუანა ამის მიზეზი. არ ვიცი, ესეც მე მგონი უნდა დაბალანსდეს და რაღაც და რაღაც დრო ჭირდება ალბათ, რომ ან მისაღები გახდეს, ან მიუღებელი გახდეს. მიუღებელი მე მგონი არც არ არის. ეგრე მგონია, იმიტომ რომ რაღაც მე დაჟე მსმენია, რომ ჩვენ მეფეებიც კი ეწავდნენ ფრიაქს და ალბათ ეგ იყო. მაგრამ არ ვიცი, ეგ რამდენად დაჟჯადი უნდა იყოს მაგას მში ვერ ჩავერევი, მაგრამ ალბათ დრო ჭირდება ამ ყველაფერს, რომ ეს გაირკვეს საჭიროა თუ არა. ცნობილი მეზღვაური რატო არ ყავს? ცნობილი მეზღვაური რატო არ ყავს? არ ვიცი, მაინც ალბათ ზარმაცები ვართ და ბოლომდე ვერ ვძღვნით თავს ზღვას და სადღაც დაბრუნება გვჭირდება სახლში ყოველთვის ყველა ქართველს. დიდი ხნით ვერ მივდივართ ხო? ძალიან ბევრ პროექტებში მონაწილეობ და არ გეშინია რომ ხალხს თავი მოაბეზრო. კი, ძალიან მეშინია. აი მაგის მეშინია ნამდვილად და სუ ვცდილობ, არ ვიცი, ჩემ გააზრებულად თუ გავაზრებულად, ყოველთვის ვცდილობ რომ რამენაირად არა აგრესია გამოვიწვიო, არ მოსაბეზრებელი არ გავხდე. თუ მოსაბეზრებელი გავხდი, ცოტა ის არის ძალიან ცუდი იქნება ჩემთვის, რა, ძალიან ცუდი. მაგის მეშინია. შენ უფრო კაი შოუმენი ხარ თუ დუტა? ორივე. ოღონდ მართლა. რატო ახლა დუტაზე შემიძლია ძალიან ბევრი ვილაპარაკო, იმიტომ რომ პირველი შოუმენი იყო და დღემდე პირველობას ინარჩუნებს საქართველოში. მაგ დუტამდე არ ყოფილა, არ ყოლია შოუმენი და მეცაც გეტყვით დღესაც არ ყავს ეგეთი დონის შოუმენი. ანუ პირველი ჩემთვის არის დუტა. ყველანაირად ბოდიში დავამთავრე, ყველანაირად შეუძლია რომ იყოს შოუმენი, ბოლომდე აქვს ყველაფრის უნარი რომ იყოს შოუმენი. ბევრი კაი ბიჭის და შეგყვედრია ცხოვრება. ალბათ. მე მგონი ცუდი ბიჭის და არ არსებობს. გარშემო ძალიან ისეთი მუდმივად არის ზიზღი და აგრესია. რატო ხდება ესე? რატო გვეზიზღება ერთმანეთი? არ ვიცი, მე ძალიან მიჭირს მაგის პასუხი, იმიტომ რომ ეცე რა ზიზღი, მე მგონი თლად ზიზღი არ არის. ესე რაღაცა პერიოდული რა დაგროვილი ემოციების სხვადასხვანაირი, ანუ რაღაც ორთქლი რომ უნდა გამოუშვას ორგანიზმა, ეგ მდგომარეობა მგონია და არა რეალური ზიზღი, რომ ჩვენ ერთმანეთი ბძულს. ყოველთვის გვაქვს რაღაცა, ანუ ერთმანეთს ცოტა ისა ვართ, რაღაცნაირი ვართ. ბოლომდე შეთამაშებულები ერთმანეთში არ ვართ, მაგრამ უერთმანეთოდ მე მგონი არ შეგვიძლია. ანეკდოტებს კარგად ყვები? ისე რა, ვერა. ანეკდოტები ადრე მიყვარდა და ეხა რაღაცა მოგონილი ის არის ხუმრობა და მაინც და მაინც არა. კარ კომედიებს რატო ვეღარ ვიღებთ? არ გვაქვს სასაცილოც. არ ვიცი, რატო არ ვიღებთ, ვიღებთ მე მგონი. აი რომელი გადავიღეთ ბოლო კაი კომედია? ბოლო კარგი კომედია გადავიღეთ, ცოტა გამიჭირდება. კომედია რა გადავიღეთ? აი იმინა კომედია? არ ვიცი, ვერ მიხსენ. ჩვენ გვაქვს გადაღებული რაღაც იუმორისტული ფილმები, მაგრამ რა ვიცი, ეგეთი კომედია, რომ ხარხარით მოკვდე, არ ვიცი. როგორი გინდა რომ საქართველო იყოს? საქართველო მინდა იყოს მშვიდი, ოღონდ არა დუნე. ანუ მოდუნებული არა, მშვიდი და მაქსიმალურად ყოველდღიურად რომ ვითარდებოდეს. არა განვითარებული უკვე, არ მინდა ეგრევე განვითარებული, პროცესში მინდა ვიყო ამ განვითარების. ნელ-ნელა საფეხურ კარგისკენ რომ მივდიოდეთ და სწორი გზისკენ. კრუგოი ლაფტა გითამაშია? წრეში ბურთიან. ხო, აი კრუგოი. რას ნიშნავს აი არ დაინტერესებული ხარ კრუგოი ლაფტა? წრეში ბურთი, ვიცი, მე წრეში ბურთი. კრუგოი ლაფტათი არ მითამაშია. მე ვთამაშობდი ხოლმე ისა რა ქვია, წრეში ბურთს. მაგრამ წრეც არ იყო ხოლმე, იმიტომ რომ აქეთ გრძივი ბურთი იყო ყოველთვის და წრე არ იყო. ბოლო დროს ვამბობენ, რომ ქართული საზოგადოება დაბრძენდა. მაგრამ აი ამ დღეებში, ბოლო პერიოდში
შემხვდნენ ადამიანები, ვინც ამბობს, რომ ბადრი პატარკაციშვილი ცოცხალია და არჩევნებზე ესეთი პასტები იქნება, რომელიც ერთ საათში ქრება. აი, რაშია საქმე? დავბრძენდით მართლა? არა, ეხა მე მგონი ცოტა პანიკაში ვართ და დაბრძენება არ დაბრძენებაზე არ ვიცი. მე ვერ გიპასუხებ, რომ მე თვითონ არ ვარ ბრძენი, რომ მე მოვაჩინო ჩემნაირი ბრძენი. ისე განვითარდით აი ბოლო წლების? კი, განვითარებისკენ მივდივართ. ანუ გვეშველება რა მე? მე მგონი უნდა გვეშველოს, იმედია და რა ვიცი, მე მგონი ყველას უნდა რომ გვეშველოს. ესე რა უნდა ვქნათ ამისთვის პირველ რიგში? საქმე უნდა გავაკეთოთ. ხო, ჩვენ. Just the two of us.